Şi როგორც როგორც კი გაათენდა და მაგრამ იგზონ რომ მოშეებო და გადაწყვიტა ესე იგი რომ გავიდა ეს ტანჯველი ხამე ხილ შეეკრობინა და ხილ მასში შევიდა მაგრამ წარმოიდგინა რომ ყველა ის ეს მანათობელი თვალი და ჭალებიანი თაფები ვოჭოლა სადღაც ამ ბუჩქებში იყო დამალული იგი ძალიან ხილად აღრობდა ნაყოფდა ყოველ ნაბიჯები მეორე და უფალო იესო ქრისტე მირსანი მე შემეძიე მე ღმერთო დამეხმარე და დავიცავე მე მის მიერ აღებული თითოეული მარცვლით მარცვალს რამოდენიმე ლოცვა მისდევდა. Აი სტრესი როგორ განაპირობებს კივილი განსაცდელი ლოცვას. Აი ამაზე არის ლაპარაკი, რომ და ეს თვითონ ერთ-ერთი წყარო იმისა, რომ როგორ შეიძლება ადამიანმა ისწავლოს ძალიან არასასურველ მდგომარეობაში, არამშვიდ მდგომარეობაში ლოცვა. Და დრო რო გავიდა და მრავალ წლის შემდეგ მაქსიმე ძალიან მოხუცებული და გამოსული მოღვაწე გახდა და ერთ-ერთმა პიროვნებამ კითხა რომ როგორ ისწავლა ეს ლოცვა და მან მიუგო რომ ეშმაკმა მასწავლა ლოცვა. თანამოსაუბრემ კვლავ კითხა მე მგონი მესმის შენი მაგრამ მინდა დავრწმუნდე რომ სწორად გავიგეო ეს. მაშინ მაქსიმემ მას უამბოთ როგორ მინდა ეს ეს არის ისე მოპრობილი. Მე მგონი გასაგებია ეს დამოკიდებულება როგორ ხდება ამის დაწავებით ხა ბოლომდე და აი შემდეგ თვითონ სროჟერის ინტერპრეტაცია. მაქსიმემ ისწავლა ლოცვა, მაგრამ არა ისწავლა ლოცვა, მაგრამ არა შფოთისაგან განრიდები, არამედ შფოთის წყალობით. Და ეს იმიტომ, რომ მისი შფოთი რეალური იყო. Mis ucam, realuri sartre imalevoda, imasor, rom, vas nu vierete, rom, ca si le vidi sartre tina șef gavar, rom, eșmaki, brtuina, sudacilo, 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 და არ უნდა იყოს უნდა თუ გაჭირებაზეა ლაპარაკი გაუჭირებელი ადამიანი არასდროს არ არის ეს ლაპარაკი და ვალენსა ინტერესო კიდე არის ერთი ავტორი და მომიწევებ ამასაც სწორად ხოლმე ეს არის იესოს ლოცვის შესახებ ერთ-ერთი საერთაშორისო საინტერესო წიგნი არის, ფრანგული ავტორია, პროფესორ ავტორებია პროფესორ რასო ფოტმანები და ესე იგი ამას ერთად წაკითხი ხოლმე ამ ტიმ ოფშერი. იესოს ლოცვა ცის გამკლევი არაკი და ვერაფერი თოკავს ჩვენი ბუნების სწრაფას თვითნებობისგან და ვერაფერი გვაყენებს მადლის მოქმედების ქვეშ ისე როგორც იესოს ლოცვა. ისი დანერგვა პირამიდის ცხოვრების წესში ნიშნავს საკუთარი წესის სრულ დათმობას, შინაგან დაბრკოლებად აღმოფრას საფუძველშივე, იერიშის მიტანას ეგოზე, ოღონდ მის გარეგან გამოვლინებებში კი არა, პირდაპირ სიღრმისეულ შრეებში. ნელ-ნელა იმისი რჩევასაც შევიძენთ, რომ ყურადღება საკუთარ თავიდან ქრისტეზე გადავიტანო, მისი პიროვნების წინაშე დგომა, მასთან მუდივი განახლებული, თანმიმდევრული კონტაქტი თანდათანობით სულ უფრო მტკიცედ გახდება და ჩვენც შევიცვლებით. ქრისტეს პიროვნება ჩვენში აღიბეჭდება, ერთგვარად გადაგვედება მისი ქცევა, მისი რეაქციები და ფიქრები. მართლაც სიღრმისეული ფსიქოლოგია მაჩვენა, რომ სელექციური მიმეტიზმი ერთ-ერთი ძლიერი ფაქტორია პიროვნების ჩამოყალიბების პროცესში. მიმეტიზმი ნიშნავს მიმსგავსებას, აი მიმიკრიაციით ეს პიროვნების ანალიზი. Da, როცა ადამიანი არის ბაზის პროცესში, როცა ვცდილობ, რომ მიბაზოთ ქრისტეს ჩვენი რელიგიური პრაქტიკის დროს. პირველ წყაროზე
ცხოვრებაზე განსაზღვრულად მოქმედებს იმპირონების ზეგავლენის ქვეშ ხოლმე, რომელსაც რომელშიც ვდებთ სიყვარულს, მაგრამ როცა საუბარი ქრისტეს ეხება, ეს ფენომენი უბრალო ადამიანურ სიმბიოზს კი არა, ონტოლოგიურ გარდაქმნას წარმოადგენს. ამ დროს ჩვენში ხალხთუქმნელი ენერგიები ღვთაებრივ სიცოცხლედ მოექცევა, რომელიც ჩვენ სულ უფრო მეტად გვამსგავსებს მის ხატებას. ადრეულ ქრისტიანობაშივე მისტიკურ რეალობად გამოიყენებოდა სწორედ ეს მსგავსება, მსგავსების პრაქტიკა. მთლიანად ადამიანის გარდასაქმნელად იგულისხმება როგორც სხეულის, ასევე ფსიქისა და სულის ფერისცვალება, როგორც წმინდა პავლე ამბობს, თავის თავს უწოდებს ქრისტეს მიმბაძელს. აცხადებს თავის თავს ამ სიტყვის თავი, იგი ამ სიტყვას იგი თეატრის პროფანურიანიდან შესხულობს და მიმისტი თავის პერსონაჟის ნაკვთებს იღებს, იმენად ზურება მის მყავში, მოციქულის თავის არსებაში ასევე ითავსებს ქრისტეს, რომ მან სხვა ადამიანისათვის ხილული მას სხვა ადამიანებისთვის ხილულს ხდის, თავისი მსგავსებით პავლე ხდის ხილულს ქრისტეს. მე უკვე აღარ ვცოცხლობ, არამედ ქრისტე ცოცხლობს ჩემში. არსება ერთიანდება, როცა მისი ცხოვრების შემადგენელი ყველა ელემენტი ერთი ხდება. ანუ წყარო, საიდანაც ისინი მომდინარეობენ და მიზანი, საიდანაც მისწრაფიან, არის ერთი და იგივე ქრისტე. ამ სტადიაში ლოცვა უფალო იესო ქრისტე ძეოქთვისაო, შენი წყალე მოწოდვილი, მთლიანი არსების ლოცვად გარდაიქმნება. დღეების თუ ღამეების ცხოვრებაში, წრითი წყლამდე, სიტყვებმა ინტელექტიდან გულისაკენ გაიკაფეს და გულიდან კი მთელი არსება უსასრო სიყვარულით სხივდება ღმერთში. და ეხლა დასკვნით მასში წაგეკითხავ და მოხშე უკვე რჩებით არ შეგეშინდეთ. ბიბლიურ რელიგიებში ლოცვა მოიაზრება როგორც ღვენი და დავალება. მეფე პირველი მიმართავს ადამიანს, მაგრამ ადამიანში ადამიანმა უნდა უპასუხოს მას. ვიხილე მე სახება მსგავსი უფლის დიდებისა. ერთქვე დავეხვედა მომესმა ლაპარაკის ხმა, ეს არის ისაია. მან ვითხრა ძე კაცისა, დადექი ფერზე და დაგელაპარაკები. ასეთი ლოცვა პერსონალისტური და დიალოგიურია. მიუბრუნდი ჩემს შეგონებას. გაუწყებ ჩემს სიტყვას. ქრისტიანობაში მედიტაცია და ჭვრეტა კონცენტრირებული არა ღმერთის არსებაზე ან ყოველივე არსებული სუსასრულო სიღრმეზე, არამედ ღმერთის გამოსწორებულ საქმეზე. ბიბლიურ ისტორიაში, რომელიც დამთავრდა იესო ქრისტეთი და ჭიდრო ერთობით ღმერთთან და მოყვასთან. დუმარება მნიშვნელოვანია არა იმიტომ, რომ აუქმებს ღმერთის სიტყვას, არამედ მოგვამზადებს ამ სიტყვის მოსმენისათვის. მისტიციზმისა და მისტიციზმის განსაზღვრული სახეობებისაგან განსხვავებით, მის სტაფის არა გონიერების გადალახვისაკენ, არამედ მისი ღმერთის სამსახურში ჩაგენებისაკენ და ამით პირველ ძალიან ბევრად შეეხო მამაზას ემოციის თავიდან დაიწყო რა სწორედ აი ამ რელიგიოსური პოზიციის გარკვეული ფენომენოლოგია ამოცისა და ერთ-ერთ გერმანელ რელიგიოსორდეს ახსენათ. ჩვენ შეგვიძლია ახლა დისკუსია რომ გავხსნათ აღმოსავლეთ წერტილი ავსიტის, რომ ადამიანი თავისი არსი, თავისი ბუნება მიმართულია ტრანსცენდენციისაკენ, რაღაც აბსოლუტურად